Astronomy Sansonelis Samusho visit Iriga Shida Sulda, Georgi Bichashvili, Eurocopshiris, Sagangebo Situatia, Bisamsahuris Conference, as Diastro. Visit is Mizani, or Europe's Mashta, Bisagangebo Situatia, Bismarfis Pero Shigamut, Telebis Gazi Arevam. Ყოფილობდით რიგი საერთაშორისო კონფერენციაზე, სადაც საქართველომ პირველად მიიღო მონაწილეობა. Აქ იყო წარმოდგენილი თითქმის მთელი მსოფლიოს მასშტაბით, როგორც 9-11-დან ასევე მთელი ევროპის მასშტაბით 112-დან დელეგატები. ჩვენ საქართველომ წარადგინა და მოახდინა ის, რომ მათ გააცნო 112-ის მუშაობის შესახებ, თუ როგორ მუშაობს ქართული 112, რა მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა საქართველოში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქართული 112-ისათვის და მისი განვითარებისათვის მნიშვნელოვანი იყო ესეთ საქმე შეხვედრა.